სამხრეთის კარიბჭეს არმიასთან საშუალება რომ გაეშუქებინა წინა საარჩევნო კამპანია ქართული ოცნების რა იყო ამის მიზეზი დღეს შეგვატყობინეს რომ უნდა თუ გვინდოდა უნდა მოსულიყავით თქვა ჩასაწერად მუგა ჩვენ ამაზე არაერთხელ გვისაუბრია ამ თემაზე და იცით თქვენ რომ ჩვენი შეხვედრები იყო ღია არა მარტო თქვენ არამედ სადაც იყო ლოკაციურად შეხვედრა იქ ყველა მიცოდა ამის შესახებ იქ მთელი სოფელი მოდიოდა ან თუ ქალაქში იყო მთელი ქალაქის უბანი მოდიოდა შესაბამისად თქვენც რა თქმა უნდა შეგეძლოთ მობრძანებულიყავით ეს ინფორმაცია იყო ღია ნუკა ეს ინფორმაცია იყო ღია და ყველასთვის იყო მისაწვდომი ხოლო წინას არ გაფრთხილება თქვენი რატო ვერ ხდებოდა ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ იმიტომ რომ შეიძლებოდა ყოფილიყო ხელისშემშლელი ფაქტორები და ან შესრულიყო გრაფიკი შეხვედრის ან გადადებულიყო ჩვენი მხრიდან იქნებოდა არა ჩვენი მხრიდან იქნებოდა არასწორი იმიტომ რომ თქვენი ფიქრებდით ამას რომ გვითხეს ერთ ადგილზე და არ მოვიდნენ წავიდნენ მეორე ადგილზე ამიტომ ამას გეგმავდა და თვითონ ლოკაციას გასასროდა შტაბი. შესაბამისად მე გთხოვეთ მაშინ რომ შტაბთან გაარკვიეთ და იყავით შტაბთან კონტაქტში. სამწუხაროა რომ არ შტაბის მიერ მოხდა.